მოგესალმებით, მეორე არხის ეთერში არგუმენტების დრო ზვია დავალიანთან ერთად ჩვენ საუბრობთ ქვეყნისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი საზოგადოებრივი პოლიტიკური თემების შესახებ. გაძვირდება თუ არა ბუნებრივი აირის ტარიფი საქართველოში და მოყვება თუ არა ამას პროდუქტების გაძვირებაც. რას ფიქრობენ ექსპერტები და რა პოზიცია აქვს ხელისუფლებას? რამდენად არის დამოკიდებული სამომხმარებლო ფასები ვალუტის კურსზე და ვინ აგებს საბოლოო ჯამში პასუხს ვალუტის კურსის ვარდნაზე? რამდენად დააზარალებს მოსახლეობას ლარის გაუფასურების პროცესი და შესაძლებელია თუ არა ლარის კურსი მოკლევადიან პერსპექტივაში მნიშვნელოვანი გამყარდეს. Აი სწორედ ამ საკითხებზე ვისაუბრებ ჩვენ დღეს არგუმენტების დროში. ჩვენი სტუმრები კი იქნებიან სტუდიაში გიორგი ბატონი ნოდარ ჭიჭინაძე, ახალგაზრდა ფინანსისტთა და ბიზნესმენთა ასოციაციის პრეზიდენტი, ბატონი გიორგი ცუცქირიძე, საქართველოს ბანკების ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი. მეორე სტუდიიდან ჩვენ პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება ბატონი ვახტანგ ლომჯარია, საქართველოს პროგრესული ფორუმის წარმომადგენელი, ხოლო ქუთაისიდან პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება ბატონი გიგლა აგულაშვილი, საქართველოს პარლამენტის წევრი, საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენელი, პარლამენტის აგრარულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე. მოგესალმებით თითოეულ თქვენგანს, პირველ რიგში დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ვიდრე საუბარს დავიწყებდეთ, მე მაყურებელს მიმართავ აქტიურობისკენ, იაქტიურად მოგწერა თქვენი კითხვები Facebook-ზე და ჩვენმა აუცილებლად დაუსვამთ თქვენთვის სასურველ სტუმარს. ბატონო გიგლა, მოგესალმებით კიდევ ერთხელ საღამოშვიდობისა და მინდა თქვენით დავიწყო. პირველი კითხვა თქვენ დაგისვათ. პრემიერმა დღეს განაცხადა, რომ მოინახება, მას იმედი აქვს, რომ ნაპოვნი იქნება გზები, რომ გაზის საფასურის გაძვირება სულ მცირე ამ ეტაპზე არ მოხდეს. თქვენ როგორ გაიგეთ ეს განცხადება და რას ეტყვით საზოგადოებას? ანუ ფაქტურად უნდა ჩავთვალოთ, რომ გაზის ტარიფის გაძვირების თემა ამ ეტაპისთვის დახურულია? მოგესალმებით, საღამომშვიდობისა სტუდიაში სტუმრებს და მსმენელებსა და მაყურებლებს მივესალმები და მინდა გითხრათ, რომ დღევანდელი განცხადება პრემიერის მხრიდან მთავრობის ხდომაზე მსჯელობის შემდეგ მისახავს ერთგვარ ოპტიმიზმს მოვლენათა განვითარების პროცესში მთავრობის აქტიურ ჩართულობასთან დაკავშირებით. მოლოდინები შეიძლება იყოს, რა თქმა უნდა, დადებითი სცენარითაც, არ გამოირიცხება უარყოფითი სცენარიც, მაგრამ მთავარი არის თუ რას ახვედრებს არსებულ პრობლემებს საქართველოს მთავრობა, როგორ ეგებება ამ პრობლემებს და როგორ გზებს, როგორ ხერხებს გვთავაზობთ მათი გადაჭრისათვის. თქვენ ლაპარაკობთ ფასებზე, გაძვირებაზე, პროდუქტების გაძვირებაზე. ჩვენ მოსახლეობა გვისმენს და რა თქმა უნდა მათთვის ეკონომიკურ კატეგორიებთან დაკავშირებით ჩვენი მსჯელობა შეიძლება ნაკლებ საინტერესო იყოს და უფრო მეტად ზუსტად ეს კითხვა აწუხებდეთ და აინტერესებდეთ. მე მოვიძიე გარკვეული ინფორმაცია და მინდა გაჩვენოთ სლაიდები. ეს ინფორმაცია, რომელზეც მე ვლაპარაკობ, ეხება 2011-დან 2014 წლამდე კვარტალურად ძირითად სასურსათო პროდუქტებზე ფასების დინამიკას და შევეცდები, რომ ეს გაჩვენოთ იმ ფორმატით, რომ გასაგები და ადვილად აღსაქმელი იყოს მსმენელისათვის და მაყურებლისთვის. პირველ რიგში მზესუმზირის ზეთი ყველაზე მაღალი ნიშნული ფიქსირდებოდა 4 ლარი და 23 თეთრი 2011 წლის მეორე კვარტალში, დღეს არის 3 ლარი და 18 თეთრი. აი აქ ჩანს, მე მგონი ეს კარგად. შაქარი ყველაზე მაღალი ფიქსირდებოდა 2 ლარი და 44 თეთრი და დღეს არის ლარი და 54 საშუალო ფასი. ხედავთ ალბათ ამას. კარაქი შემიძლია გაჩვენოთ, რომ კარაქთან დინამიკა არ არის რაიმე განსაკუთრებული ცვალებადობა ფასებში, ოდნავ მერყეობს ამ წლების განმავლობაში. კვერცხი ყველაზე მინიმალური ფასი ამ პერიოდის განმავლობაში 2.67, აი ახლა თქვენ ხედავთ ამას, ზუსტად დაფიქსირებული იყო გასული წლის ბოლოს. შემდეგ შემიძლია ასევე ვაჩვენო მაყურებელს რძე, გაყინული თევზის, აი დიაგრამაზე ძალიან კარგა ჩანს გაყინული თევზთან დაკავშირებით ფასები როგორი იყო. 5 ლარი და 93 თეთრიდან დღეს ფასი 5 ლარსა და 27 თეთრზეა ჩამოსული. როდესაც ლარის დევალვაციაზე ვლაპარაკობთ და მისი კურსის დაცემაზე, ამ ფასებში კიდევ შეიძლება ვილაპარაკოთ, ეს რა თქმა უნდა უფრო დეტალურ განხილვას შეიძლება მოითხოვდეს, ამის საშუალება და დრო აქ ჩვენ არ გვაქვს, რომ მსყიდველობითი უნარის მიხედვით ფასების კლება შეიმჩნევა, ოღონდ არა ყველა პროდუქტზე. აი მაგალითად აქ ქათმის ხორცია წარმოდგენილი და ხედავთ დინამიკაში როგორ იკლებს ქათმის ხორცის ფასი წლების მანძილზე. ღორის ხორცი აქ ცოტა მატება გვაქვს,
და ასევე ოდნავ მატება გვაქვს ძროხის ხორცთან დაკავშირებით, აი ამ გრაფიკსაც გაჩვენებთ. აქვე მინდა აუცილებლად გაჩვენოთ მე თქვენ კლება არის სიმინდის ფქვილზე. აი ეს არის რეალობა. მაგრამ რაც შეეხება ხორბლის ფქვილს და ამით მინდა ახსნა, რომ თითოეულ შემთხვევას ცალკე განხილვა შეიძლება ჭირდებოდეს. აი მაგალითად ხორბლის ფასი ლარიდა 82 იყო 2011 წლის მეორე კვარტალში, ხოლო დღევანდელი მდგომარეობით 2014 წლის მეოთხე კვარტალში ის იყო ლარიდა 64, ანუ ოდნავი კლება კი იყო, მაგრამ ეხა შევხედოთ როგორი ვითარებაა. რუსეთმა მაგალითად მიმდინარე გასული წლის სეზონზე დააწესა ხორბალზე მოსაკრებელი 7.5 ევრო და ამავე დროს საბაჟო ტარიფი დააწესა ექსპორტზე 15% ოდენობით. უკრაინაც თავს იკავებს ხორბლის ექსპორტისაგან და ცდილობს აქეზოს გადამუშავება პროდუქციის. შუა აზიამ ასევე, რომელსაც ჰქონდა ძალიან კარგი გეგმები, მათ შორის ფოთში გადამამუშავებელი საწარმო საშენებისა, რომ სატრანზიტო ხაზი გახსნოდა საქართველოს გავლით და მისი მიწოდება უზრუნველყოფილიყო, ამ ბოლო პერიოდში უარი თქვა ამ სტრატეგიაზე და იმ თანხის დაახლოებით 100 მილიონი დოლარის შიდა მეურნეობის განვითარებაში ინვესტირება გადაწყვიტა. რისი თქმა უნდა, ძალიან ბევრი ფაქტორია ხოლმე, როგორც გარეგანი ფაქტორები, ესე შიდა ფაქტორები, რომლებიც მოვლენებზე ახდენენ გავლენას და რა თქმა უნდა, ასეთ შემთხვევაში ჩვენი მთავრობის, ჩვენი ეკონომიკური გუნდის, ჩვენი ეროვნული ბანკის მოქმედებები უნდა იყოს ოპერატიული, ადეკვატური და ასეთ შემთხვევაში შესაძლებელი იქნება, რომ ჩვენს გარეთ და ჩვენ შიგნით მიმდინარე მოვლენები არაისახოთ მძიმედ მოსახლეობაზე. აი ახლა მაკარონის ნაწარმის ფასებს ხედავთ, უყურებთ, რომ აი შუაში ორი მაღალი სვეტია, ეს არის 2012 წლის მესამე და მეოთხე კვარტლები, როცა იყო ყველაზე მაღალი მაჩვენებელი, შემდეგ იყო კლება და ეხლაც სადღაც საშუალო ნიშნულზეა ფასი. ხორბლის პურის ფასების დინამიკა შემიძლია ასევე გაჩვენოთ. ციციბურა, აი ნახავთ ციციბურას ფასი როგორ იყო აწეული მაღლა და დღეს როგორ არის დაბალანსებული და ბრინჯიც ასევე შემიძლია, აი ბრინჯთან დაკავშირებით გვაქვს მატება, ეხლა 2 და 2.13 თეთრია. როგორც უკვე ვამბობდით, მაგალითად ჯანდაცვის მინისტრიც ამბობდა, რომ ცალკეული კატეგორიის პროდუქტებზე, განსაკუთრებით იმ პროდუქტებზე, რომელიც შემოდის საქართველოში დოლარის ზონიდან, ფასები იზრდება, ხოლო ევროზონიდან და ასევე სხვა სავაჭრო, ჩვენს მეზობელი სავაჭრო პარტნიორების მხრიდან შემოსული პროდუქტებზე ფასები ზომიერებას ინარჩუნებს და მათი მატება არ შეინიშნება. შესაბამისად, როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ კითხვა, რომელიც თქვენ დასვით, გაიზრდება თუ არ გაიზრდება ფასები, ეს დამოკიდებული იქნება არა მხოლოდ ენერგორესურსების ფასების მატებაზე, მოგეხსენებათ ბენზინთან დაკავშირებით, საწვავთან დაკავშირებით, ზოგადად კლება შეინიშნება და ძალიან მნიშვნელოვან როლს ასრულებს დღეს იმ სტაბილურობაში, ფასების სტაბილურობაში ენერგომატარებლები. ამიტომ პროგნოზირება ხვალინდელი დღის ბევრი კომპონენტის შეწონილი ჯამური ერთობით მიიღება. მაგალითისთვის მოვიტან ერთ შემთხვევას, სულ ცოტა ხნის წინ საბერძნეთში მემარცხენე ადამიანი იქნა არჩეული ქვეყნის ლიდერად და მისი განცხადებები იმდენად წვავე იყო, რომ ამან მეორე იმავე წუთში აი მყისიერი გავლენა მოახდინა ევროს კურსზე და ქვეყანაში მიმდინარე პროცესებზე. ასე ეს არ ეხება მარტო საბერძნეს, ეს არ ეხება მარტო ევროს კურსს, ამიტომ ჩვენი განცხადებებით, ჩვენი ოპონენტების თუნდაც განცხადებებით, რომლებიც აპოკალიფტოსურათებს ხატავენ ხოლმე, თუნდაც ცალკეული შეცდომები. მაგალითად მე ვამბობ და გავიმეორებ, რომ გასული წლის დეკემბერში, ნოემბრის ბოლოს და დეკემბერში, განსაკუთრებით შუა წელსში, როდესაც შეინიშნებოდა ლარის კურსის პანიკური დაცემა დაახლოებით 72 საათის, ანუ 3 დღის განმავლობაში, მე მომეჩვენა, რომ არ იყო ურთიერთშეთანხმებული განცხადებები ეროვნული ბანკის პრეზიდენტისა და ეკონომიკური ჯგუფის მხრიდან. ეს განსაკუთრებით საინტერესო თემა, თუმცა ეს განსაკუთრებით საინტერესო თემა, რომელსაც მინდა საგანგებოდ კითხოთ ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ საზოგადოებაშიც იქმნება ასეთი შთაბეჭდილება. ყოველ შემთხვევაში პრესაში ჩვენ კითხულობთ, სულ უფრო ხშირად კითხულობთ იმასთან დაკავშირებით, რომ როდესაც ლაპარაკია ლარის კურსზე, ძალიან ბევრი ადამიანი, ეკონომისტი თუ უბრალოდ აქტიური მოქალაქე გამოთქვამს ასეთ ვარაუდს, რომ შეუთანხმებელი მოქმედება სახეზეა ნამდვილად ეკონომიკურ გუნდს და ეროვნულ ბანკს შორის და
საერთოდ შეგვიძლია ვისაუბროთ რაღაც გარკვეულ საბოტაჟდეც კი ბანკის მხრიდან. ამიტომ ალბათ ეს კითხვა საგანგებოდ უნდა დავსვა და დაგისვა თქვენ. მე ვიცნობ მედიაში გავრცელებულ ამ ინფორმაციას და ამ მოსაზრებებს. მე არ მივცემდი ჩემ თავს იმის უფლებას, რომ მელაპარაკა საბოტაჟზე. მეტი არგუმენტები, მეტი მტკიცებულები მჭირდება ამისათვის. რასაც ფიქრობ და რასაც ვარაუდებ ამის თაობაზე მე გითხარით, თუმცა ეს შეინიშნებოდა, როგორც გითხარით, დეკემბრის შუა წელში, შუა რიცხვებში და მანამდე მქონდა მოლოდინები ეროვნული ბანკის მხრიდან უფრო მეტი ჩარევის პროცესებში, მაგრამ მე მესმის შეიძლება ტაქტიკის განსხვავებულობა იყო, მათი პასუხისგებლობა გადაწყვეტილების მიღება პროცესებში ჩაერეოდნენ თუ არ ჩაერეოდნენ. ასეთ შემთხვევაში შეიძლება ითქვას, რომ ამ პასუხისგებლობის ტვირთი რახან მათზეა, პასუხი რა თქმა უნდა მათ გასცეს ამ მოვლენებს. სხვადასხვაურის იმ 72 საათიანი პანიკური პროცესების შემდეგ ლარის კურსი ერთი დარვაზე დასტაბილურდა ყოველგვარი ხელოვნური ჩარევების გარეშე დამატებითი ვინმეს მხრიდან და წლის ბოლოს უკვე დაიწყო, შეიძლება ითქვას, შეინიშნება უკვე წლის ბოლოდან ურთიერთშეთანხმებული გუნდური მუშაობის მცდელობა და ვფიქრობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან თვითოული მესიჯი, რომელიც მიდის ჩვენგან ბიზნეს სექტორში მოქალაქეებთან, იწევს სწრაფ რეაგირებას მათი მხრიდან და ამ რეაგირების პროცესში, რა თქმა უნდა, ჩვენი პასუხისგებლობა არის ძალიან მაღალი. დღეს მოგეხსენებათ, რომ უკვე იყო ვარაუდები გამოთქმული ეკონომიკური ზრდის ტემპებთან დაკავშირებით, ნუ 5%, 4%. ამ პროცესებში ზოგადად ისიც მინდა ვთქვა, რომ ჩემი აზრით საკმაოდ უარყოფით როლს თამაშობს საპარლამენტო უმცირესობის აქტიური პოზიცია, როდესაც ისინი გადაჭარბებულად ვფიქრობ უდგებიან ქვეყანაში მიმდინარე ეკონომიკურ პროცესებს. ეხლა გაჩვენეთ მე თქვენ ფასები და ეს ფასები სპეციალურად ავთვალე 2011 წლიდან და 2014 წლის შევადარე მიმდინარე მთელი ეს პერიოდი, რათა მოსახლეობისთვის კიდევ ერთხელ შემეხსენებინა, ჩვენი მაყურებლებისთვის კიდევ ერთხელ შემეხსენებინა, რომ იმ რიტორიკის უკან, რა რიტორიკასაც ჩვენ ხშირად ვისმენთ ხოლმე ოპონენტებისგან, რეალობა არ დგას და აი რეალობა ახლა ამ ციფრებში, ეს რაც მე გაჩვენეთ, ეს ყველაფერი საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მონაცემებია, ანუ ოფიციალური მონაცემებია და ამ ოფიციალური მონაცემებში ეჭვის შეტანის საფუძველი არ არსებობს. ამ ვითარებაში კიდე ერთხელ მინდა დაუბრუნდე იმ თემას, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ინიციატივები მთავრობის მხრიდან. დღეს ვკითხულობდი, რომ შეიძლება ტექნოლოგიურ უნივერსიტეტთან დაკავშირებით გაჩნდეს აქტივობები. დიდი პროექტები, რომელ პროექტებზეც საქართველოს მთავრობა ლაპარაკობდა, გნებავთ გიდროელექტროსადგურების მშენებლობასთან დაკავშირებით, გნებავთ პორტებთან დაკავშირებით, გნებავთ რკინიგზასთან დაკავშირებით და გნებავთ ზოგადად ინფრასტრუქტურის განვითარებასთან დაკავშირებით, კერძო სექტორში და სახელმწიფო სექტორში. ის პრობლემები, რომელიც შეფერხებული იყო ობიექტური გარემოებების გამო ტენდერების ჩავარდნის, ან გაჭიანურების, ან გადავადების და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ბევრი მიზეზი შეიძლება ჩამოვთვალო მე, არის გასააქტიურებელი. არასდროს ჩვენ არ ქონია ასეთი უარყოფითი სავაჭრო ბალანსი 5 მილიარდ 725 მილიონი დოლარის ღირებულების ჯამურად, რა თქმა უნდა ძალიან ნეგატიურია ლარის კურსის კუთხითაც და აუცილებლად გასააქტიურებელია. შევიტყოდი კიდეც იმას, რომ რაიმე ესეთი ნოუ-ჰაუებია მოსაფიქრებელი. ხა თურქეთის ხელისუფლება მაგალითად მეზობელი ქვეყნების ტურისტულ სააგენტოებს თავაზობს ჯილდოს ახით $6,000 თუ ისინი გარკვეული რაოდენობის ტურისტებით მოამარაგებენ ქვეყანას, ხო? აი გასულ წელს მაგალითად ჩვენ დავამონტაჟეთ, მოიხსენებათ, გუდაურში ხელოვნური გათოვლიანების დანადგარები და ეს ხო ძალიან კარგი ნაბიჯი საქართველოს მთავრობის მხრიდან, რადგან ეს არის პროცესი, ეს არის ის აქტივობა, რომელმაც ტურისტები უნდა უზრუნველყოს. გახსოვთ ალბათ, რომ შარშანს იმ თოვლის ნაკლებობის გამო პრობლემა შეიქმნა და შეიძლება ასეთმა პატარა ნიუანსებმა ერთი შეხედვით გავლენა მოახდინოს ტურისტების ნაკადის შემოდინებაზე. თუ სადღაც და იყო ასეთი შემთხვევა, მაგალითად სვანეთში დაზიანდა
საბაგირო გზა და ტურისტებმა 2-3 საათი სიცივეში გაატარეს, ამან შეიძლება უარყოფით გავლენა მოახდინოს ტურისტების ნაკადის შემოდინებას და შესაბამისად სავალუტო რეზერვების ზრდის შესაძლებლობას. ბატონ გიგლა, აი იმ ფაქტორები, იმ ინფორმაციაზე დაყრდნობით მე მინდა დაგისვათ კიდევ ერთი კითხვა და გადავინაცლო ჩვენ სტუდიაში. აი თქვენ რა თქმა უნდა საუბრობთ იმაზე, რომ საჭიროა ზომები, საჭიროა ნოუ-ჰაუ, საჭიროა ასე ვთქვათ აქტიური ქმედება ხელისუფლების მხრიდან. აი იმ ინფორმაციაზე დაყრდნობით, რასაც თქვენ ფლობთ, როგორც უმრავლესობის წარმომადგენელი, როგორც პარლამენტის წევრი, გაქვთ თუ არა იმის იმედი, რომ პირველი რომ ლარის კურსი ახლოვადიან პერსპექტივაში რაღაცნაირად დასტაბილურდება ისეთ ნიშნულზე, რომ ამან არ იქონიოს სერიოზული გავლენა ფასებზე და ზოგადად ქვეყანაში ეკონომიკურ სიტუაციაზე, და მეორე რომ თუ კი შენარჩუნდა ლარის კურსი იმ ნიშნულზე, როგორც დღეს არის, რომ ამას არ მოყვება ენერგომატარებლებზე ფასების ზრდა და შესაბამისად უკვე ფასების ზრდა იმ პროდუქტებზე, რომლებზეც არის საუბარი, რომ გაიზრდება თუ კი გაზვირდება მაგალითად ბუნებრივი აირი. ხო, საკმაოდ რთული კითხვაა, რა თქმა უნდა, პროგნოზირება უმადური საქმეა ახლა მომავლის განჭრეტა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში სწორმზანებთ იმასთან დაკავშირებით, რომ ის ინფორმაცია, რომელსაც მე ვფლობ, ის აქტივობები, რომელიც მიმდინარეობს ან რომელიც იგეგმება საქართველოს მთავრობის მიერ, ის საკანონმდებლო ბაზა, რომელზეც ახლა ჩვენ მუშაობთ და რომელმაც კიდევ უფრო დამატებით უნდა შექმნას ლიბერალური გარემო, საინვესტიციო გარემო გააუმჯობესოს ტურისტებისთვის და უცხოელებისთვის, დაუშვათ საქართველოში სტუმრობის პირობები გააუმჯობესოს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ამან ჩემი აზრით უნდა შექმნას ზუსტად ის პირობები, რომელზეც პასუხიდან გამომდინარე უნდა ვივარაუდოთ, რომ დღეს ლარმა მიაღწია იმ ნიშნულს და სხვათაშორის ბოლო დღეებში რაიმე აქტიური ჩარევის გარეშე ის ინარჩუნებს ერთგვარ წონადობას 2 ლარის, ნუ 1-2-ზე თანაფარდობის პირობებში, და ვფიქრობ ეს უნდა იქნას შენარჩუნებული და ამავე დროს როგორც ითქვა ვიცე-პრემიერისა და პრემიერ-მინისტრის მიერ, მოლოდინი გაძვირებისა, ენერგორესურსების გაძვირებისა და თანამდებად უკვე ყველა იმ პროდუქტის გაძვირებისა, რომლებისთვისაც საჭიროა ენერგორესურსების გამოყენება, ალბათ არ უნდა გქონდეს. გასაგებია. დიდი მადლობა, ჩვენ აუცილებლად დაგიბრუნდებით. მე მინდა გადავინაცლო ჩვენ სტუდიაში ბატონ ნოდარ ჭიჭინაძეს, მინდა მიმართო. ბატონ ნოდარ, ბანკები და ვალუტის კურსი, ეროვნული ბანკი, ზოგადად ქართული ბანკების პოლიტიკა არაერთხელ იქნა გაკრიტიკებული ამ სიტუაციაში, როდესაც და განსაკუთრებით მწავდება ეს კრიტიკა, როდესაც ეროვნული ვალუტის კურსი განიცდის რყევას. ჩვენ მოვისმინეთ არაერთი შეფასება უკვე იმასთან დაკავშირებით, რომ ეროვნულ ბანკს შეუძლია სიტუაციის დარეგულირება, შეეძლო ამის დარეგულირება ჯერ კიდევ მაშინ, როდესაც დაიწყო ეს ყველაფერი, თუმცა რატომღაც ეროვნულმა ბანკმა ეს არ გააკეთა. არის აქ სხვადასხვა ახსნა, მოვისმინეთ სხვადასხვა ტიპის ახსნა, დაწყებული იქედან, რომ ეს არის პოლიტიკური საბოტაჟი, დამთავრებული იმით, რომ მათ უბრალოდ არ აქვთ რაციონალური, ასე ვთქვათ, გეგმა და ხედვა იმისა, თუ როგორ შეიძლება, როგორ უნდა იმოქმედოს ამ შემთხვევაში ეროვნულმა ბანკმა. თქვენ როგორ შეაფასებთ ეროვნული ბანკის როლს ამ პროცესში და რამდენად ადეკვატურად იქცევა, ასე ვთქვათ, ეროვნული ბანკი ამ შემთხვევაში? კნოდარს მიმართებ და უკაცრავად. ბატონ გიორგი, დიახ, თქვენგან დავიწყებ და ბატონ ნოდარსაც დაუცხა მიგვიგე კითხვა საუცილებლად. კი ბატონო, პირველში მოგესალმებით მეც. ახლა რამდენიმე ვარეული გამოვთქვა, ხო? მთავარი მაინც მიმაჩნია, რომ საინტერესო მოსაზრებები გამოთქვა ბატონმა გიგლამ, როცა საუბრობდა ფასებზე და ფასების დინამიკაზე. და ჩვენ თუ გვინდა რომ უფრო კონსტრუქციული გამოვიდეს ჩვენი დღევანდელი სტუდია, მოდი დავიწყოთ იმ რეალობიდან, რაც ლარის დევალვაციას მოყვა. ანუ იყო თუ არა ეს გარდავალი? ყველა მაჩვენებლებით, რომელიც საერთოდ მიმდინარეობდა საერთაშორისო ბაზრებზე ერთი მხრივ და მეორე მხრივ, ჩვენ სავაჭრო პარტნიორ ქვეყნებში, აქ საუბარია საქართველოს ძირითად სავაჭრო პარტნიორ ქვეყნებზე,
არის დევალვაცია, რომელიც დღეს ხდება, იყო გარე ფაქტორების შედეგი დიდწილად, ვიდრე თქვათ შიდა ფაქტორების შედეგი. ახლა თქვენ ახსენეთ სხვადასხვა მოსაზრებები, მაგალითად საბუტაჟზე, თქვათ რაღაც მიზნობრივ, თქვათ პოლიტიკის გატარებაზე, მე შორს ვარ. ასეთი მოსაზრებებისგან რამდენიმე ფაქტორის გამო. პირველი, ლარის დევალვაცია. აი ხშირად არის ხოლმე ესეთი მოსაზრება, რომ რატო ეროვნული ბანკი თავიდან არ ჩაერია, თქვათ. აი ორი ვარიანტია, რომ რატო არ მოახდინა თქვათ ბაზარზე ინტერვენცია. ანუ რატო არ როცა ნახა რომ იყო გარკვეული დეფიციტი სადოლარი მასის, რატო არ მიაწოდა მან ბაზარს ადეკვატურად დოლარი. მე გეტყვით რომ როცა ხდება ხოლმე გარკვეული სიტუაციები, როცა ლარის კურსი თქვათ უფასურდება, ნებისმიერი ვალუტის მნიშვნელობა არ აქვს. საქართველოს შემთხვევაში იქნება თუ სხვა ქვეყნების შემთხვევაში იქნება. ცენტრალური ბანკები თავიანთი წესდებით და კანონმდებლობით ყველგან სხვათა შორის პასუხისგებელი არიან სწორედ ფასების სტაბილურობაზე. თვითონ დოლარის მიწოდება, როგორც წესი, არ არის ეროვნული ბანკის ფუნქცია, ეს არის თვითონ ეკონომიკის ფუნქცია. ანუ ეკონომიკამ უნდა შექმნას დოლარი, ასე ვთქვათ. და ფასების სტაბილიზაციისას, როცა იყენებენ გარკვეულ პერკეტებს, საქართველოს ეროვნული ბანკი, ისე რომ ძალიან ბევრი ქვეყნის ბანკი და ეს კარგიც არის, იყენებს დღეს ტარგეტირების ცნობილ პრინციპს, ანუ ბიზნობრივი ინფლაციის მაჩვენებელს. შეიძლება ვალუტის კურსი ეცემოდეს, რაც ახლა ჩვენთანაც ხდებოდა, მაგრამ მეორე ფაქტორი ეს არის, როგორია ინფლაციის ბიზნობრივი მაჩვენებელი. აი თუ ეროვნული ბანკი დაინახავს, რომ სავალუტო კურსის დევალვაციას მოძდევს ინფლაციის ბიზნობრივი მაჩვენებლიდან გასვლა, ანუ ამ მაჩვენებლის ზემოთ წასვლა, აი მაშინ შეიძლება მან იმოქმედოს, ესე ვთქვათ, ღია ჩარევის პრინციპი. ეს ერთ-ერთი ფაქტორი ჩვენ განვიხილოთ, რაც არის დაუშვათ ინტერვენცია. თუმცა თქვენ ასევე ბრძანეთ, რომ ფასების კონტროლსაც ახორციელებს და ფასები თუ დაუშვათ ვალუტის კურსზე მიბმულია ენერგომატარებლები, ხოლო თავის მხრივ ენერგომატარებლებზე მიბმულია ყველა პროდუქტი, მაშინ გამოდის, რომ ვალუტის კურსის დაცემა ავტომატურად იწვევს და გამოიწვევს აუცილებლად ადრე თუ გვიან ფასების ზრდას ჯერ ენერგომატარებლებზე, სულ მცირე და შემდეგ უკვე ეს გამოიწვევს პროდუქტების ფასების ზრდას. ალბათ ამის გათვლაც ადვილია. სხვა რამეს საუბრობ მე. ხოდა იმ კონიუნქტურაში, რომელიც თავიდან დაიწყა საერთაშორისო ბაზრებზე რა ხდებოდა. საერთაშორისო ბაზრებზე პარალელურად თქვენ ის რა ხდება და საერთო დევალვაცია არა მარტო ლარმას, ბევრმა ვალუტამ განიცადა და რის გამო? რომ მოხდა ამერიკული დოლარის გამყარება და პირველ რიგში რის გამო? საერთაშორისო ბაზრებზე ბევრი ფაქტორის, როგორც რუსეთის ფაქტორის, ასევე სხვა ფაქტორების შედეგადაც მოხდა ნავთობის ფასის მნიშვნელობა შემცირება. აი ნავთობის ფასები რო შემცირდა ენერგომატარებლები თუ გაინტერესებს, ნავთობის ფასზე ასე მიმულია სხვათაშორის, აი სხვა პროდუქციის ფასი, ასევე შემცირდა სხვა პროდუქციის ფასები, ძირითადი ასე თქვა სასაქონლო ჯგუფების, რამაც შექმნა ისეთი სიტუაცია, რომ მაგალითად მოხდა ლარის დევალვაცია, მაგრამ ფასები არ გაზრდილა. პრაქტიკულად მიზნობრივი მაჩვენებლიდან, ეს ინფლაციის მიზნობრივი მაჩვენებელი, რაც არის დადგენილი, რაც იყო ეროვნული ბანკის მიერ დადგენილი, არ მოხდა რა მისი ცვლილება. გარკვეულ ჯგუფებზე ახლა ილუსტრაციაც იყო. გარკვეულ სასაქონლო ჯგუფებზე კი მოხდა, თქვათ, ზდა, მაგრამ ძალიან ბევრ ჯგუფზე შემცირდა. ასე რომ ჩვენ უნდა შეყვეთ თლიან კალათაში როგორია. შეიძლება რაღაცა საქონელზე გაძვირდეს, მაგრამ ბევრ საქონელზე არ გაძვირდეს. ამიტომ ეროვნული ბანკი მხოლოდ მაშინ ერევა და ამასაც ახსნიმე, როცა გავა მიზნობრივი მაჩვენებლი. ან არის მოსალოდნელი ინფლაციური მოლოდინი, ანუ პანიკა. აგა პირდაპირ თქვათ რომ მეორე ფუნქცია ეროვნული ბანკს, როცა ჩვენ ვამბობთ ხოლმე, რატო არ ჩაერია ბაზარზე და არ მოახდინა ინტერვენცია. ინტერვენცია არის ყველაზე არასასურველი მექანიზმი. ანუ რა ხდება? დოლარს კი აწვდის ბაზარს ერთი ეროვნული ბანკი და აბალანსებს, თქვათ, კურსს, მაგრამ ეს არის ძალიან მოკლევადიან პერსპექტივაზე შეიძლება გათვლილი. შეიძლება ამან ის ტენდენცია, რომელიც არის დევალვაცია, თქვათ, ან გარკვეული ტენდენცია ვალუტის კურსის, ესე იგი, ცვლილებისა ვერ შეაჩეროს. სხვადასხვა გასული წლის ბოლოს ორჯერ მოახდინა ეს დოლარის გაყიდვა. ამ ტენდენციის გადატეხა, რატომ? იმიტომ რომ ტრენდი იყო ესეთ. როცა არის ტრენდი, 80 და მანამდე ქონდა ნაკიდი 200 მილიონი და მაგიტომ ვერ მოახდინა. მანამდე რომ იყიდა ის 200 მილიონი, ისიც ხო გარკვეული კონიუნქტურიდან ხდება. ვალუტას როცა ყიდულობდა ყიდის, ეს რეზერვების ფორმირება, მაგრამ არის თქმა უნდა. აი როცა ამოაქეს ფული ეროვნულ ბანკს მიმოქცევიდან, მაშინ ფულის მასა ხო მცირდება. და ეხლა ფულის მასა რომ მცირდება, გარკვეულწილად ეკონომიკის დაფინანსება მცირდება, ხო? ეს ერთი მომენტი. მეორე მომენტი, თუ ვერ მოახდენს ის ამ ინტერვენციებით ამ კურსის დაჭერას, ფაქტურად ეს ფული აღმოჩნდება ხაერში გასროლი. ფაქტურად ის დახარჯავს რეზერვებს იმაში, რაშიც პრინციპში არ უნდა დაიხარჯა. ამიტომ თუ ის აცდის ბაზარს, ანუ ტენდენციას თუ ის მიყვება, მაგრამ იმ მნიშვნელობამდე, როგორც მე აღნიშნე,
სანამ ეს ტენდენცია არ გადავა ან ინფლაციურ მოლოდინში, ან მიზნობრივ მაჩვენებთან არ გავა, მას შეუძლია თვალი მიადევნოს ამ პროცესებს. აი ამის მერე შეუძლია მას გააკეთოს ან განცხადება, ან გარკვეული მონეტარული, ან გარკვეული მონეტარული პოლიტიკა წარმოს. სხვათაშორის განცხადებებთან დაკავშირებით მე მახსოვს გასული წლის ბოლოს, მე რაც პირადად ჩემი პირადი გამოცდილებიდან შემიძლია გავხსენო, არის ის რომ ძალიან სერიოზული პრეტენზიები იყო ეროვნულ ბანკთან იმასთან დაკავშირებითაც კი, რომ კომენტარსაც კი არაკეთებდა ეროვნული ბანკი ელემენტარულად, ანუ ჟურნალისტებს არ ელაპარაკებოდა რა ხდება და რას უნდა ველოდოთ. ანუ მე არ ვიცი რამდენად სწორად მოიქცა ან არასწორად ბანკი ფინანსურ კონტექსტში, ანუ ფინანსურ ეკონომიკური გეგმა რამდენად ლოგიკა რამდენად სწორი იყო მისი ამ სიტუაციაში, მაგრამ ერთი რაც ნამდვილებით შემიძლია ვთქვა იყო ის, რომ ჩვენ ძალიან ბევრჯერ შევეცადეთ კომენტარი მოგვესმინა პასუხი ელემენტარულად რას ფიქრობს ბანკი ამ პროცესებთან დაკავშირებით და რატომღაც ძალიან გაგუჭირდა ასეთი პასუხების მოსმენა, თუნდაც აი იმის მოსმენა, რასაც თქვენ ახლა ძალიან კაფიოდ და გასაგებად ბრძანებთ. ხო და აი რუსთავეს აქ ძალიან კაი ნათქვამი, ზოგჯერ თქმაზობს არა თქმასა, ზოგჯერ თქმისაც დაშავდების. აი ხო შეიძლება ეს, ანუ რომ არ ამბობდა ეს კარგი იყო თქვენი აზრით? აი რა გზის თქმა მინდა რომ აი პირველად რომ დაიძრა კურსი, თქვა სავალუტო კურსი რომ დაიძრა, გასაგებია რომ გარკვეული აჯოტაჟი მოყვა ამას, ხო, თქვა იგივე პრესის მხრიდან გარკვეული ეროვნული ბანკი რომ თავიდანვე ჩაერიოს, სანამ გარკვეული ტენდენცია არ გამოიკვეთება, პირიქით კონტრაპროდუქტიურიც კი შეიძლება იყოს, ყველამ ჩათვალოს რომ აი რაღაცა ხდება ისეთი საშინელი რომ არის შეიძლება მოხდეს. ამიტომ ეხლა მისი ჩარევა გამომდინარეობს იმ მაკროეკონომიკური პარამეტრებიდან, იმ მაჩვენებლებიდან, რომელიც არის ბაზარზე შექმნილი და მხოლოდ მაშინ ახდენს ის, ესე ვთქვათ, რეაგირება. თქვა შორის, ანუ ამ შემთხვევაში კომენტარით შეიძლება რეაგირება იყოს? ანუ რა თქმა უნდა, ეროვნული ბანკი უფრო მესაც გეტყვით, აი, ცნობილი იყო გრინსპენი რო გადავაო უოლსტრიტზეო და მიაქო თავის, ესე ვთქვათ, ჩანთაო. უკვე ჩანს რომ რაღაც განცხადება უნდა გააკეთო და ეგრევე ხდებოდა საფონდო ინდექსებზე მისი ზემოქმედება. აი აქედან მომხდარ ძალიან სენსიტიური ეს ეროვნული ბანკის პრეზიდენტია. ეს რო იყო თქვა რომელიმე დავშა დარგობლივი სამინისტროს მეორე ან მესამე პირი, სხვა საკითხია. რატომ არის ეროვნული ბანკი კონსტიტუციურადაც მთავრობის შემოგვნებაში კი არა. ეს არის ცალკე უფრო მაღალი კონსტიტუციური ორგანო, რომელიც აი პასუხისმგებელია აი იმ ნაწილზე, რომელსაც ახლა ჩვენ აქ საუბრობთ. და ამიტომ ჩემი აზრით თუ გაინტერესებს, აი ამ სიტუაციასთან დაკავშირებით მე არა ვარ მომხრე ზოგადად ყველა პანიკის შექმნისა, ამ ინტერვენციების წარმოებისა. ჯობია ეკონომიკა განვითარდეს იმ დინამიკით, რა დინამიკასაც დღევანდელი მოსემულობა იძლევა. ამაზე მომავალში ჩვენ რა საკურველია, ჩვენ რა იწვევს თავარი მაინც რა მინდა რომ იყოს. აი რა ფაქტორები იწვევს ამ რავის დევალვაციას, თუ ამაზე ჩვენ ვისაუბრებთ? უფრო ნათელ სურათი გაგმოჩნდება. ჩვენ ამ თემას აუცილებლად გავშლით, ბატონ ნოდარს მინდა იგივე კითხვა დაუსვა, თუმცა რომ არ განმეორდი, ამიტომ მინდა რომ დაუბრუნდე ენერგომატარებლების თემასაც. პირველ რიგში ძალიან საინტერესოა ერთი მომენტი. ნავთობი იაფდება მთელ მსოფლიოში, გაიაფთა უკვე კარგახანია და იაფია, რასაც ბუნებრივია მოყვება გარკვეულ პროდუქციაზეც ფასების შემცირება. თუმცა გაზი, რომელიც ზოგადად ხშირად განიხილება ერთ კონტექსტში ნავთობთან, მიუხედავად იმისა, რომ სხვადასხვა ქვეყნებია ხშირად თავარი ექსპორტიორები ნავთობის და გაზის, გაზი ჩვენთან შეიძლება გაძვირდეს. ანუ ეს რამდენად თქვენი აზრით ლოგიკურად მიყვება ერთმანეთს ეს ორი პროცესი, ეს ერთი და მეორე, ასევე ძალიან საინტერესო განცხადებები მოვისმინეთ ბოლო ორი დღის განმავლობაში, და შემდეგ რაც გაზის ფასზე დაიწყო ლაპარაკი, რომ თუნდაც გაზის ფასი იყოს დამოკიდებული, გაძვირება იყოს დამოკიდებული ლარის კურსზე, აქაც ცოტა გაუგებარი პროცესია, იმიტომ რომ ლარი გაუფასურდა უფრო ნაკლებით, ვიდრე ძვირდება, ანუ იდეაში რა განცხადებებიც გააკეთეს გაზის ფასთან დაკავშირებით იმ კომპანიებმა. თუ არ ვცდები, 13%-ით არის ლარი გაუფასურებული და 25%-ით იყო არის საუბარი. 20% ძირდება გაზი. ტარიფი გაზის. ამაზეც გააკეთეს უკვე ეკონომისტებმა კომენტარები, რომ ეს ფლად, ასე ვთქვათ, მარტივად არ არის ეს ასე ახსნადი, თუ რატომ ძირდება ორჯერ მეტით მაშინ გაზი, თუ კლიენტ ლარის კურსზე, ლარის კურსის ცვალებადობის გამო იზრდება. აი ამასთან დაკავშირებით მაინტერესებს თქვენი მოსაზრება. კი ბატონო, ანუ აბსოლუტურად გეთანხმებით იმ შეფასებაში, რომ პირველ რიგში მივესალმები მაყურებელს. გეთანხმებით იმ შეფასებაში, რომ გაზის ტარიფის გაძვირება იურიდიული პირებისთვის ხდება უფრო მეტად ვიდრე
გაუფასურდა ლარი, თუმცა ამ შემთხვევაში, ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში, მაქვს ის აზრი, რომ ჩვენ ვიცით, რომ ტარიფი უცვლელი რჩება ფიზიკური პირებისთვის, ან მოსახლეობისთვის და შეიძლება ამ მიმართულებით კომპანია ახდენდეს კომპენსირებას, რომ არ უძვირებს მოსახლეობას, მაგრამ გაუფასურებაზე უფრო მეტად უძვირებს იურიდიულ პირებს, ვინაიდან მას აქვს დანაკარგები ლარის კურსის დევალვაციის გამო. ძირითადად ალბათ მაინც ამით უნდა იქნას ეს განსხვავება გაუფასურებას და გაძვირებას შორის. და რაც შეეხება ბანკების თემას, მე მიდოდა რომ ვალუტის კურსის თემა უფრო მეორე ნაწილისკენ გარგვეხილა ჩვენი საუბრის, თუმცა მაინტერესებს ასევე თქვენი მოსაზრება უშუალოდ ლარის კურსთან დაკავშირებით, რამდენიმე სიტყვით რომ გვითხრათ. კი ბატონო, თქვენ რამდენად ეთანხმებით ან არ ეთანხმებით იმ ლოგიკას, რომ ეს პროცესი პრინციპში შეუძლებელი იყო გაკონტროლებული იყო ხელისუფლების ან ეროვნული ბანკის მხრიდან? ბატონმა გიორგიმ ისაუბრა გლობალურ ფაქტორებზე, რომელსაც ბუნებრივია გავლენა ჰქონდა და ჩვენ ამ გავლენისგან თავს ვერ გავითავისუფლებდით 100%. იყო აგრეთვე პრობლემები სამეზობლოში, სავაჭრო პარტნიორებში, ანუ პრობლემის ძალიან დიდი ნაწილი იყო იმპორტირებული, ასე ვთქვათ, ანუ გარეგანო ფაქტორება, განაპირობა, პრობლემის შექმნა, გაიზარდა სავაჭრო ბალანსის დეფიციტი და ასე შემდეგ. თუმცა გარკვეულწილად მოხდა დაბალანსება სხვა წყაროებით, მაგალითად ინვესტიციები გაიზარდა, ჯამში გაიზარდა საგარეო კრედიტების მოცულობა, როგორც კერძო, ისე სახელმწიფო სექტორში, ანუ უცხო იყო. თუმცა ამასთან დაკავშირებით საპირისპირო მოსაზრებებიც არსებობს, რომ პირიქით შემცირდა ინვესტიციები. იყო, არა, ოფიციალური სტატისტიკა არსებობს და მე არ ვიცი ხა ოფიციალური სტატისტიკის მიღმა რა არგუმენტები შეიძლება საუბარი. სავაჭრო ბალანსი ასევე საუბარი რომ ანუ არსებობს რამდენიმე წყარო უცხოური ვალუტის შემოდინების და გადინების. რაღაც ნაწილში შემოდინების ნაწილში იყო პრობლემები, თუმცა გარკვეულწილად და ბალანსთან სხვა წყაროებით, მათ შორის ვახსენე ინვესტიციები, ვახსენე საგარეო კრედიტები და ასე შემდეგ. ანუ აი ამ ვალუტის შემოდინების წყაროებმა მეტნაკლებად ერთმანეთი დააბალანსა. ამ ფონზე ბუნებრივად ჩდება კითხვა, თუ არ იყო მოსალონელი ამ შიდა მაკროეკონომიკური პარამეტრებით ლარის ამ მოცულობით გაუფასურება, რასთან გვაქვს საქმე? ამ შემთხვევაში ისევ მივდივართ გლობალურ ფაქტორთან. მაისის თვიდან დაახლოებით სოფლიო ბაზარზე დაიწყო დოლარის კვეთრი გამყარება, ან დოლარის ინდექსი არსებობს ასეთ, რომელიც 20%-ზე მეტად არის გაზრდილი სოფლიოს და ამ პერიოდიდან მოყოლებული, თუ ავიღებ და ლარ შევადარებ სხვადასხვა ვალუტებს, მართლაც ერთ-ერთი, ანუ ვერ ვიტყვი, რომ ყველაზე ნაკლებად გაუფასურებული ვალუტა, თუმცა ერთ-ერთი ყველაზე ნაკლებად გაუფასურებული ვალუტაა სხვა ვალუტებთან შედარებით. ამ სწორედ აქედან გამომდინარე, ან ჩვენ უნდა შევხედოთ კომპლექსურად შიდა ფაქტორების გათვალისწინებით, გარე ფაქტორების გათვალისწინებით და აქედან გამომდინარე. ანუ თქვენ ფაქტიურად იმ პოზიციაზე ხართ, რომ შეუძლებელი იყო ლარის კურსი დარჩენილიყო იმ ნიშნულზე, რაც იყო დაუშვათ თუნდაც 6 თვის წინ. მე ვარ იმაზე, რომ ეკონომიკური ტრენდი განაპირობებს და ლარის კურსი არის ამის შედეგი, თუმცა მოსახლეობისთვის და ზოგადად ეკონომიკისთვის მნიშვნელოვანია, რამდენად სწრაფად იცვლება ეს კურსი. ანუ კურსის ცვლილება პრაქტიკულად მთელი წლის განმავლობაში იყო უნიშნელო, ანუ შენარჩუნებული იყო სტაბილურობა და ძალიან მოკლე პერიოდში მოხდა მისი დევალვაცია, შემდგომ გახსოვთ, რომ ასევე მოკლე პერიოდში გამყარდა, შემდგომ ისევ ანუ ძალიან ძალიან მოკლევადიან პერიოდში ძალიან ისეთი საკმაოდ დიდი მასშტაბის რყევები განიცადა და სწორედ ამ რყევების შერბილებაში ხედავ მე ეროვნული ბანკის როლს. არც მე ვარ იმაზრზე, რომ ეროვნულმა ბანკმა მოკლევადიანი კურსის შენარჩუნება, ან კურსის მოკლევადიან პერიოდში შენარჩუნებისთვის დახარჯოს თავისი რეზერვები, თუმცა მან უნდა დახარჯოს რეზერვები იმ შემთხვევაში, როდესაც საჭიროა საზოგადოების დაცვა პანიკისგან, რყევისგან, რყევისგან და აი ამ შედარებით დიდი მასშტაბის რყევისგან უნდა მოხდარიყო საზოგადოების დაცვა, თორემ თუ ეკონომიკაში შექმნილი სიტუაცია მიგვიყვანდა იმ ნიშნულამდე, რა ნიშნულიც გვაქვს დღეს, ამას თავს ვერ ავარიდებდით, შეიძლება მოკლევადიან პერიოდში აგვერიდებინათ, თუმცა საბოლოოდ მაინც აქამდე მივიდოდით. გასაგებია. ბატონი ვახტანგები და ჩართო ჩვენ საუბარში. ბატონ ვახტანგ, ისე ენერგომატარებლების თემას რომ დაუბრუნდეთ, ორი ძირითადი თემა არის დღეს აქტუალური, ასე ვთქვათ, ამ კუთხით, ვალუტის კურსი და ენერგომატარებლების ფასი, რაც ერთმანეთთან დაკავშირებულია, როგორც ჩანს, ძალიან პირდაპირ.
სოფლის მეურნეობის მინისტრმა გააკეთა განცხადება, რომ იმ შემთხვევაშიც კი თუ ბუნებრივ აირზე ფასი გაიზრდება, ამას არ უნდა მოყვეს და არც მოყვება ფასების ზრდა პროდუქტებზე. თუმცა საპირისპირო მოსაზრებებიც გვესმის, მათ შორის პურის მწარმოებელი კომპანიებისგან და გვესმის მიუხედავად იმისა, რომ თავად იმ განცხადებაშიც კი მატებასთან დაკავშირებით პურის საცხობები გამონაკლისის სახით იყვნენ შეტანილი, ანუ წესით არ უნდა გაძლიერებოდათ მათ ტარიფი განსხვავებით სხვა იურიდიული პირებისგან. თქვენ როგორ ხედავთ ამ საკითხს? ანუ პირველ რიგში მაინტერესებს თქვენი პოზიცია, საბოლოოდ გაძვირდება თუ არა ბუნებრივი გაზის ფასი და თუ გაძვირდება, რამდენად შეიძლება ამან გააძვირეს პროდუქცია? მოგესალმებით, ტვირფასო სტუმრებო, ზვიად, ტვირფასო ტელემაყურებლებო. მინდა ვთქვა, რომ ბოლო ორი წლის განმავლობაში მსოფლიო ფასები ხორბალზე შემცირდა დაახლოებით 32%, სიმინძე 36%. ეს კლება არ ასახულა ფასში, ანუ პურის წარმოებლებს, მსხვერპლებს არ შეუმცირებიათ ფასები პურზე. პირიქით, ჩვენ შეიძლება ვთქვათ, რომ უფრო მეტად მცირდება მსოფლიოში პურის მხორბლის ფასები, ვიდრე შეიძლება მოიმატოს გაზის ღირებულება, მაგრამ პურის საცხობები რჩებიან იმ კატეგორიაში, რომლითაც ტარიფი რჩება იგივე, რაც იყო ადრე. შესაბამისად, ჩვენ პირიქით, წესიდან რიგით, უნდა ველოდოთ პურზე ფასის შემცირებას და არანაირად ლოგიკის ჩარჩოებში, ვერანაირად ლოგიკის ჩარჩოებში ვერ ხედავ პურზე ფასის ზრდის. თუმცა მათ უკვე გააკეთეს განცხადება ამასთან დაკავშირებით. Ну, გასაგებია, თუმცა ამის ლოგიკური საფუძვლები, არგუმენტები შედარებით უფრო ნაკლებია. რაც შეეხება კვების სხვა ობიექტებს, აუცილებლად უნდა აღინიშნოს, რომ დაახლოებით 1-2%-ამდე მერყეობს ენერგომატარებლის, კონკრეტულად ამ შემთხვევაში მხოლოდ გაზზე ვსაუბრობ, გაზის კომპონენტის ღირებულება, თვითღირებულებაში. მაგალითად, პურზე 2%-ია, თუმცა ამ შემთხვევაში ეს აფაქტორი ვერ იქნება, რადგან პურის საცხობებისთვის ფასი რჩება იგივე. ხოლო სხვა შემთხვევაში კი ეს შეიძლება იყოს მხოლოდ და მხოლოდ 1-2%-ამდე, რაც არ არის იმერად მნიშვნელოვანი ოდენობა, რომ ამან რაღაც სერიოზული ცვლილებები გამოიწვიოს ქართულ ეკონომიკაში და ინფლაციაში. პირიქით, ჩვენ შარშა მქონდა 3.1%-იანი ინფლაცია, მიმდინარე გასულ თვეში დაფიქსირდა 0.2%-იანი, რაც აბსოლუტურად ჯდება იმ ფარგლებში, რაც ქვეყანას აქვს მიზნობრივად აღებული და პირიქით უფრო ნაკლებიც კი არის. თქვათ, ხუთის ნაცვლად ჩვენ მქონდა 3.1, რაც შეიძლება ვიდაოთ კარგია ცუდი, მაგრამ სასურველია, რა თქმა უნდა, ტარგეტირებულთან ახლოს ჰქონდეს. გასაგებიათ და რაკი ინფლაციას და ზოგადად ამ ეკონომიკურ პარამეტრებს შეეხეთ, საინტერესოა ასევე თქვენი მოსაზრება იმ არგუმენტებთან დაკავშირებით, რომელიც გვესმის საზოგადოების ერთი ნაწილისგან და განსაკუთრებით საპარლამენტო ოპოზიციისგან, რომ ხელისუფლების ეკონომიკური პოლიტიკა არის ძირითადი მიზეზი იმ პრობლემების, თუ ასე ვთქვათ, ვნებათა ღელვის, ან ზოგადად ღელვის საზოგადოებაში და უკვე ფასებშიც შესაძლოა, რასაც ხედავთ. თქვენ როგორ მიგაჩნიათ, როგორ ხედავთ, არის თუ არა ხელისუფლების ეკონომიკურ პოლიტიკაში რამე ისეთი, ხელისუფლების ეკონომიკური გუნდის ხედვაში რამე ისეთი, რასაც შეეძლო გამოეწვია ან შეიძლება გამოიწვიოს მომავალში რაღაც არასასურველი ტენდენციები ეკონომიკაში, რაც პირველ რიგში აისახება, რაც შეიძლება აისახოს უკვე მოსახლეობის ცხოვრების დონეში. მადლობა მოგესალმებით კითხვისთვის. მე დავითანხმებოდი ბატონო დოშტიმასთან დაკავშირებით, რომ ერთადერთი, ვთქვათ, ეროვნული ბანკის მხრიდან უფრო ასკათ კარგი ნაბიჯი იქნებოდა იმ ნახტომისებური ცვლილებების, კურსის ცვლილებების შერბილება შედარებით. თორე სხვა მხრივ ეს თუნდაც დოლარის კურსის ცვალებადობა, როგორც უკვე აღინიშნა, არის მსოფლიო ტენდენცია. ფედერალური სარეზერვო სისტემის გადაწყვეტილებით შედარებით შეემცირებინა ფულის ბეჭდვის ტემპი, ფულის ემისია. პლუს ნავთობზე ფასების შემცირება, ამას დამატებული ნავთობზე მოთხოვნის შემცირება ამერიკის შეერთებული შტატებიდან, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე დიდი იმპორტიორია მიუხედავად საკუთარი ნავთობისა, და ვთქვათ, უფრო მეტი ნავთობის იმპორტს აკეთებს ქვეყანაში, ვიდრე ერთად აღებული მეორე და მესამე ქვეყნები, ჩინეთი და ინდოეთი. საბოლოო რამში გამოიწვია ის, რომ მსოფლიოში თითქმის ყველა ვალუტაზე მოხდა ყველა ვალუტის დევალვაცია. გამონაკლისი შეიძლება ვთქვათ ყოფილიყო აზერბაიჯანული მანათი,
იმის გამო რომ შეიძლება მიმულია პირდაპირ დოლარზე და შედარებით ნაკლებად გაუფასურდა ჩინური იუანი და რამოდენიმე ვალუტა, მაგრამ ქართული ლარი ბევრად ნაკლებად გაუფასურდა, ვიდრე ეს მოხდა სხვა ქვეყნებში, თუნდაც რუსეთი, უკრაინა, მოლდოვა, ასე შემდეგ. ეროვნული ბანკისგან რა თქმა უნდა არ იქნებოდა სწორი პოლიტიკა, რომ როგორც სტერილური, ასევე არასტერილური ინტერვენციებით შეეზღუდა კურსის ცვლილება, თუმცა სასურველი იქნებოდა ნახტომისებური ცვლილებები არ ყოფილიყო, მაგრამ ცხადია ის კურსი, რაც ბუნებრივად იქნებოდა მისაღები გამომდინარე იქიდან, თუ რა პოზიცია დაიჭირა დოლარმა მსოფლიო ვალუტებს შორის, აუცილებლად დროთა განმავლობაში იქნებოდა მიღწეული, ხოლო ეროვნული ბანკი დაკარგავდა იმ მნიშვნელოვან სავალუტო რეზერვებს, რომელიც აუცილებელია ქვეყანაში სტაბილურობის შესანარჩუნებლად. მინდა აღნიშნო, რომ იაპონიამ გააკეთა საპირისპირო, მაშინ როდესაც ხდებოდა იაპონური იენას გაუფასურება, პირიქით ფედერალურმა სარეზერვო სისტემამ გაზარდა დოლარის რეზერვები, რაც, რა თქმა უნდა, საინტერესო გადაწყვეტილებაა ძალიან და ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ეროვნული ბანკი არ იმსახურებს კრიტიკას არანაირად და არც ინფლაციასთან დაკავშირებით გვაქვს რაიმე მნიშვნელოვანი ნებათაღელვის საფუძველი. გასაგებია. დიდი მადლობა, ბატონ გიგლა აგულაშვილს მინდა დაუბრუნდე. ბატონ გიგლა, გესმით ჩვენი? ბატონ გიგლა, კიდევ ერთი ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა მინდა დაგისვათ, ვიდრე დაგემშვიდობებით. პროდუქციის ფასები და განსაკუთრებით აი ყველაზე მნიშვნელოვანი პროდუქტების ფასები, იმ პროდუქტების პრინციპში რომელთა ფასების დინამიკაც ჩვენ რამდენიმე წუთის წინ პირდაპირ ეთერში გვაჩვენეთ, აჩვენეთ საზოგადოებას. მაინტერესებს იმ შემთხვევაში, საზოგადოებას აინტერესებს იმ შემთხვევაში, თუ ვერ მოხდება მოლაპარაკება და გაზის ბუნებრივი აირის ტარიფი მაინც გაიზრდება, მოყვება თუ არა ამას ავტომატურად, უნდა ველოდოთ თუ არა, რომ ამას ავტომატურად მოყვება ფასების ზრდა იმ პროდუქტებზე, რომელთა წარმოებაში ან ტრანსპორტირებაში ან ზოგადად, ასე ვთქვათ, ბრუნვაში იღებს მონაწილეობას რამე ფორმით ბუნებრივი აირი. სოფლის მეურნეობის მინისტრმა უკვე გააკეთა განცხადება, რომ არ უნდა ველოდოთ ამას, თუმცა ალბათ ძალიან კარგი იქნება, თუ თქვენს მოსაზრებას გააცნობთ საზოგადოებას. კი ბატონო. სტუდიაშიც უკვე ითქვა იმის თაობაზე, რომ ამ პროდუქტებში, ძირითადად სასურსათო პროდუქტებში, ენერგომატარებლების, მათ შორის გაზის, გნებავთ ელექტროენერგიის წილი არ არის იმხელა, რომ მათი რამდენიმე პროცენტით გაზრდა აისახოს სასურსათო პროდუქტების გაძვირებაში. შესაბამისად, ადგილობრივი წარმოების პროდუქტების გაძვირებას არ უნდა ველოდოთ. ამავე დროს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი წილი ევროკავშირის ქვეყნებთან ვაჭრობის მიმართულებით იზრდება და შესაბამისად ევროს გაუფასურება დოლართან მიმართებაში ევროპულ ბაზარს არანაკლებ მიმზიდველს ხდის. ჩვენი ტრეიდერებისათვის იმ ადამიანების საქონელი შემოაქვს საქართველოში. მაგალითისთვის რომ ავიღოთ, ხო, წერანაც ვახსენე, ოღონდ ბოლომდე აზრი ვერ დავამთავრე, მედიკამენტებთან დაკავშირებით 10%, როგორც ამბობდა ჯანაცვის მინისტრი, დაახლოებით გაძვირდა, რადგან დოლარის ბაზრებიდან შემოდის მხოლოდ ეს მოცულობა, ხოლო დანარჩენი ევროკავშირის ქვეყნებიდან შემოსული პროდუქტებია. შესაბამისად, მოლოდინი არ მაქვს იმისა, რომ ჩვენ გვექნება ცვლილებები გაუარესების თვალსაზრისით და ეს მოლოდინი ჩემი აზრით ობიექტურია და არ არის ესეთი მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო ნათქვამი სიტყვები, რომ ვინმეს დავუშვათ რაღაც კეთილი განწყობები ჩამოუყალიბდეს დღევანდელ დღესთან მიმართებაში. ამ რეალობას ხო ვერ გავექცებით და ამ რეალობიდან ხვალზე გუახლოეს პერიოდში იმ შიდა და გარე ფაქტორების გათვალისწინებით, რაც დღეს ჩვენს თავს ხდება, მე პირადად არ ველოდები, რომ ძირითადი სასურსათო კალათის გაძვირება მოხდება. გასაგებია, დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ კიდევ ერთხელ პირდაპირ ეთერში ჩართვისთვის. მე შეგახსენებთ, რომ ჩვენ ქუთაისიდან პირდაპირ ეთერში გვერთვებოდა ბატონი გიგლა აგულაშვილი, საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენელი.